საკონსტიტუციო სასამართლომ რუსთაველის საქმის არსებითი განხილვა დაიწყო სადავო სამოქალაქო საპროცესო კოდექსის ორი ნორმა ერთი დროებითი მმართველის დანიშნვას მეორე კი დაუყოვნებლივ აღსრულებას ეხება. რუსთაველის ადვოკატი ამბობს რომ სამოქალაქო საპროცესო კოდექსის ეს ნორმები არაკონსტიტუციურად უნდა იქნეს ცნობილი რადგან კანონში დეტალურად არ არის გაწერილი თუ რა შემთხვევაში დგება განჩინების დაუყოვნებლივი აღსრულება და არსებობს იმის რისკები რომ ასეთი შედეგი სხვა ნებისმიერ კომპანიასთან მიმართებაშიც განმეორდეს. პარლამენტის წარმომადგენელი კი განმარტავს რომ ნორმების არაკონსტიტუციურად ცნობის შემთხვევაში სასამართლოს შეეზღუდება უფლება ინდივიდუალურად განიხილოს ნებისმიერი დავა და ის ჩაიკეტება მხოლოდ კანონში ჩამოთვლილი განმარტებებით. საკონსტიტუციო სასამართლოს პირველმა კოლეგიამ საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე საქმეზე გამწესრიგებელი ხდომის მიმდინარეობისას ორივე ნორმა შეაჩერა. საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი 2015 წლის ოქტომბერში შევიდა. უდავი ნორმა უნდა იყოს განჭრეტადი და განსაზღვრადი, ანუ მხარეს უნდა შეეძლოს წინასწარ გაიგოს თუ რა უნდა კანონმდებლობას მისგან. ჩვენ შემთხვევაში სადავო ნორმები არ აკმაყოფილებს ამ კრიტერიუმებს, ამიტომ მიგვაჩნია რომ არის არაკონსტიტუციური. Და იმედი გვაქვს რომ საკონსტიტუციო სასამართლო დააკმაყოფილებს ჩვენს კონსტიტუციურ საჩინს. იმ შემთხვევაში თუ საკონსტიტუციო სასამართლო მიიჩნევს არაკონსტიტუციურად ამნურებს, რა თქმა უნდა პარლამენტი მის წილ პასუხისგებლობას აიღებს თავისთავზე და შეცვლის შესაბამისად ნორმებს, თუმცა მიგვაჩნია რომ ამ ნორმების არაკონსტიტუციურად ცნობა ძალიან ბევრ პრობლემას წარმოშობს კერძო სამართლებრივ ურთიერთობებში. მთავარი არგუმენტი არის ის, რომ არ შეიძლება ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყოს ამომწურავი ჩამონათვალი და სასამართლოს უნდა მიეცეს შესაძლებლობა რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ინდივიდუალური გარემოებებიდან გამომდინარე გამოიტანოს გადაწყვეტილება და შესაბამისი ადეკვატური ღონისძიებები გაატარონ. დღეს საკონსტიტუციო სასამართლოში იწყება არსებითი განხილვა სამაუწყებლო კომპანია რუსთაველისა და ტელეკომპანია საქართველოს ორ კონსტიტუციურ სარჩელზე და ვისაგან წარმოადგენს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის ორი საკითხი, ამ სადავისაგან კერძოდ კი ერთი საკითხი შეეხება დაუყოვნებლივი აღსრულების ნორმას და მეორე საკითხი არის გადაწყვეტილების უზრუნველყოფის სახით დროებითი მმართველის დანიშნვას სამოწყობილო კომპანია რუსთავი 2-ში.